ზის ენერგიას ადამიანი უხსოვარი დროიდან მოიხმარს. მისი სიკეთე ხშირად გაუცნობიერებელია. შესაძლოა არც კი დაუფიქრდეთ, რომ ბუნებრივ რესურსებში, რომელსაც შენობის გასათბობა თუ წყლის გასაცხელებლად ვიყენებთ, ზის ენერგიაა დაუნჯებული. ზის ენერგიის გამოყენებას უდიდესი პოტენციალი აქვს. მაგალითად, ყოველ საათში დედამიწაზე იმდენი მზის ენერგია აღწევს, რომ ერთი წლის მანძილზე მსოფლიო ენერგიის მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად იქნებოდა საჭირო. Климатური პირობები ძალიან მნიშვნელოვანია ამ საქმისთვის. საქართველოს ეს არ გუჭის. ნამდვილად მზიანი საქართველო, ხო? 250 მზიანი დღე გვაქვს წლის განმავლობაში. არის რეგიონები, სადაც მეტი მზეც კი არის. დასხივება გერმანიას რო შევადაროთ, გვაქვს 30%-ით მეტი ვიდრე გერმანიაში. ანუ ჩვენ თან მზის ელექტროსადგურები გამოიმუშავებენ 30%-ით მეტ ელექტროენერგიას ვიდრე გერმანიაში. პირველი მიზეზი, რატომაც სოფლიოს მასშტაბით ამ ტიპის ენერგიის მზის პანელებით ათვისება სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება, ამოუწურვადობა და ეკოლოგიური კატასტროფების პრევენცია, შემდგომში კი მისი ბიუჯეტურობა. ანუ თუ სახლი არის იმ სტანდარტებით აშენებული, რომ არის კარგად დათბუნებული, კარგი კარფანჯრები, ანუ ენერგოდანაკარგები ნაკლები აქვს, ამასთანავე გამოყენებული არის თბური ტუმბოს ტექნოლოგია. შესაძლებელია, რომ თავიდან ბოლომდე მზის ელექტროსადგურზე ამუშავო, ასე ვთქვათ, სახლი. ანუ ნულოვანი ენერგიის სახლის შექმნა, შეიძლება საერთოდაც შექმნა პლუს ენერგიის სახლი, ანუ სახლი გამოიმუშავოს იმაზე მეტ ელექტროენერგიას, ვიდრე მოიხმარს. ენერგოპრო ჯორჯიასა და თელასის მონაცემებით, საქართველოში მზის მიკროელექტროსადგური 30-ზე მეტ ოჯახს აქვს დამონტაჟებული. ყველა მათგანი ნეტო აღრიცხვის სისტემაშია ჩართული. დავიღოთ რაღაც მაგალითი, ერთი ოჯახი დაახლოებით თვეში მოიხმარს 150 ლარის ელექტრონიკის გადასახადს. ასეთმა ოჯახმა და თუ აქვს შესაბამისი სახურავი, ან ადგილი, სადაც შეუძლია დააყენოს, დაახლოებით 5 კილოვატის სიმძლავრის სადგური დასჭირდება, რომელიც ღირებულებაც დღეს დაახლოებით 12000 ლარამდე მეტყეობს. ანუ 12000 ლარის ღირებულების ელექტროსადგური თვეში 150 ლარის ელექტრონიკის გადასახადს განუნულებს. ამასთანავე არსებობს შესაძლებლობა ვირტუალური ნეტო აღრიცხვის, ესეც უნდა ვთქვათ აუცილებლად, იმიტომ რომ თუ არ აქვს სახურავი ან ადგილი, მაგალითად კორპუსში ცხოვრობს, შეუძლია დააყენოს სხვა ადგილას, მაგალითად შეუძლია დააყენოს წნეთში და ჩაითვალოს საბურთალოზე ან დიდუბეში ან ასე შემდეგ. ვირტუალური ნეტო აღრიცხვა ქვია ამას. აი, ნახეთ, ეს არის მზის ელექტროსადგური, აქეთკენ რაც აყენია და აქეთკენ არის წყლის გამაცხელებლები. ზაფხულში ცხელწყალს გვაძლევს, პატარა აუზსაც ვათბობთ, იმდენად ბევრი ცხელწყალი გვაქვს. ზემოთ დგავთ ხოლმე ბავშვისთვის რაღაც საჭყუმპალავს და ფაქტიურად მაგითი თბება და ანუ ცხელწყალი ასევე მზეზე გვაქვს. გათბობა გაგრილება და პლუს ცხელწყალიც. კონსტრუქცია ჩვენ თვითონ ავაწყეთ, აქ ფაქტიურად შევქმენით საჭდილობელი. ესეც კიდევ დამატებით რაღაც, ანუ აივანზე აქამდე არ გამოდიოდო, ძალიან ცხელა აქ ზაფხულში და ამიტომ ეხა ეს საჭდილობლის ფუნქციასაც ასრულებს. უკვე 4 წელია რაც ელექტრონიკის გადასახადს არ ვიხდით და გარდა იმისა, რომ თანხა დავზოგე, რამხელა სტრესი არ მივაყენე გარემოს, ხომ? ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად არ დავაბინძურე. გარდა იმისა, რომ სახლში ელექტრონიკის გადასახადი არ მოგდის, კიდევ ყავს 2 ელექტრომობილი, ერთი არის ჩემი, მეორე არის ჩემი მეუღლის. ეს ელექტრომობილი დაახლოებით 3 წელიწად ნახევარია რაც მყავს და 50000 კილომეტრი გავატარე ისე, რომ საწვავი არ ჩამისხია. ეხლა რავის დავითვალოთ, ამხელა თანხა დავზოგე ამ ბოლო 3 წელიწადის განმავლობაში. საკმაოდ ბევრი. ვიცით, რომ ტყვიის შემცველობა აქვს, საწვავს გამონაბოლქვს და შესაბამისად ეს ყველაფერი მე ჩვენს ჯანმრთელობაზე აისახება, ამიტომ ესეც შეუფასებელია. მაგას ფულში ვერ შეაფასებ, ხო? ანუ ეგ სხვანაირად ფასდება შენს ცნობიერებაში, ხო? ამიტომ მანდაც დამშვიდებული სინდისით ვარ. ანუ ნაკლებად ვაბინძურებ გარემოს.